საქართველოში სულ მალე კანონმდებლობით სავალდებულოდ განისაზღვრება ახალი სამშენებლო სტანდარტი და ის ჩაანაცვლებს აქამდე არსებულ ტექნიკურად მოძველებულ სტანდარტებს. ევროკოდები. ეს არის სტანდარტების კრებული, რომელიც მოქმედებს ევროკავშირის ქვეყნებში და განსაზღვრავს შენობა ნაგებობების დაპროექტების პრინციპებს. ასევე მითითებებს სამშენებლო სამუშაოების და სამშენებლო მასალებისთვის. ევროკოდების ქართულ კანონმდებლობასთან ჰარმონიზებით საქართველოს ეძლევა შესაძლებლობა გაიზიაროს ევროკავშირის ქვეყნების გამოცდილება და მოქნილი ნორმების საშუალებით შექმნას საერთაშორისო სტანდარტის და ამავე დროს ადგილობრივ გამოცდილებაზე დამყარებული კაფიო სტრუქტურა. ევროკოდები გამძლე, უსაფრთხო და მდგრადი მშენებლობისთვის. მეტი შესაძლებლობა საერთაშორისო პარტნიორობისა და ინვესტიციებისათვის. ცვლილება, რომელიც დაგვეხმარება უკეთესი მომავლის შენებაში.